მათ მეგობრებო, დღეს ჩვენთან სტუმრად არის ლუკა მინდიაშვილი. ერთი წუთით ჩვენ კამერას შორდავთ. აი, ეს არის ლუკა. გამარჯობა. ეს არის ჩემი ძმა. გამარჯობა. Ну, ეს არის ლუკა. Ну, დღეს გადავიღებთ ჩვენ ეხლა გამოვთავო ამ ჩვენს ფანჯარას კამერას. Убрал. Да, ну, моклет. Ещё имаш визовт. Модит, დღეს გადავიღოთ ვიდეო, რა ვიცი. Ещё დღეს გადავიღოთ ვიდეო. Ара, ара, геометрия. Карги. Моди, хма чаудзия, ჩემი хма რო არ გადაფაროს. Да, Лукаси. Моклет, моди დავიწყოთ. Პირველს მე ვითამაშებ, მეორეს ლუკა. მესამეს ბაჩანა. ხო. მესამეს ჩემი ძმა. აი ესე მივდივარ წინ. აი, ძნელია რა. ლუკას მოიცეთ, მოიცეთ. ლუკას ჯერია ახლა. მე უფრო მოვივარ. ჰაი, გაი. ვაუ, დემეტრი გაუხარჩა. ძნელი რა ახლა რო თქვათ, ეგრეც არ არის, მაგრამ აი ამ ძველი ახლა. მოიცეთ. სამე. ახლა არის. მოიცეთ, ბაჩანას ჯერი. როგორ წავიდა, წავიდა ძმა. სიმართლე თუ გინდათ, ჩვენ დაიდახლები ვართ. ხო. ვაშ, ყველანი. მოკლედ ბაჩანა დაიკივლა, ახლა მე ვითამაშო. ზუსტი დაიდაშვილები არა, მაგრამ მე თავი დადავიწყო. ჩვენი დედა და აი ესე. ჩვენი დედები არიან. ნუ ზუსტი დაიდაშვილები ვარ. დაიდაშვილი მომდაშვილი. აი, დედები უნდა იყოს. ესე. აა, გავდივარ. მიდი. ეგრე. ჩემი მეგობარი მეგობრებო, ამას სულ გადის. კაია. ჩემი კლასელი. აი ეგრე რა. ჰაიში გადავიდი ის მიკროფონი. აი ესე ესე. აი ძმებო, ხა დებორა. აი რო გირჩიოთ? ისა. მაინც ყველას რობენი ბობი ჯობია. არა. უჭე ფუშენ. ახლა ბაჩანას ჯერია. ლუკა. რო გირჩიოთ? არა, ლუკას ჯერია, ლუკა მინდია. ისა, რო გირჩიოთ? იმით არ გადაიღოთ, რა ქვია. ა დუ რეკორდერით გირჩევთ რომ გადაიღოთ და არა ის იმით რა ქვია თქვენ თამაშეთ ეს თამაში და ხო რა დადეთ YouTube-ს. ა თუ YouTuber-ები ხართ და არა კიდე ჩვენი არხი. ხო. ეხლა ითამაშებს ბაჩანა. ჩვენ არხს მე მგონი 4-5 თვეში subscribe გამომწერელი ხო? არა, არა, 9 subscriber-ი ხართ. ხო. მე აღარ მინახია დიდი ხანია და მოკლედ ბოლოს მე დავდევარ როგორ დავფაკოთ Wi-Fi პასვორდები და ეხლა შეიძლება კიდევ ესეთ ჰაკებზე გადავიღო. ნუ ეხლა არის ჩემი ჯერი. რობენი ბობი ხომ იცით? არა, არა. მოდი ამით დავასრულოთ ჩვენ ეს თამაში. ეს ვიდეო რა. და გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი და ასევე დალაიქეთ. და ასევე დალაიქეთ ვიდეო. თუ გინდათ რომ დაიდოს ახალი და უფრო კარგი ვიდეოები. და თქვენს დადეთ ვიდეო. ხო, თუ ხართ იუთუბერი. თუ არა და ძალიან ადვილია იუთუბერობა. უბრალოდ უნდა email-ი. და მეტი არაფერი. email-ი ასევე გამოიწერეთ სანდრო კაპანაძის არხი და ალექსიუს 7 ალექსიუს 7-ის არხიც. კარგი, ამით გემშვიდობებით ჩვენ. არა, არა, ეხლა ლუკაც თამაშებს. და ბოლოს ბაჩანაც თამაშებს რა. აი ესე ლუკა, მიდი. მინდი ეგრე. ესე ლუკა თამაშობს. მეbo დადებო. ესე, კაია.
ჩემი. არა. მომეც. აი ახლა ითამაშეთ ბაჩანა. ეს ის ფუშა. მინდი. ნუ როგორ ხედავ დაიწყო? აი ესე. ჩემასტერო. და იქ თვითონავს რო გავარ მეგობრებო, ანუ ფულს ვიღებ რა. დემეტრეს ვერ ვასწავლე. და რა თქმა უნდა, თქვენ დაწერეთ კომენტარებში, რაზე გინდათ რომ გადავიღო მე ვიდეო. ესე, ესე ბაჩანა ყოჩა. ბაჩანა მიდის წარმატებით. ესე, ესე, ესე ყოჩა. Yes. აი, ვიღებ მეგობრებო ფულს. ვაშ, მაგრამ ნუ ვერ აი. ნუ ჩვენ ამით გემშვიდობებით და ნუ მომავალ შეხვედრამდე. აბა, კარგად. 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 და არ დაგავწერე. გამოიწეროთ ჩემი აბა კარგად. ხო რობინ ბაბუ თუ